მაშინ როცა სტუდენტები ბუკინისტების მხარეს აჯერაქციას ასწობდნენ, ბუკინისტებისთვის სპეციალური გამოყოფილი ტერიტორიაზე არც ბუკინისტები იყვნენ და არც მათი ძეგლები. ბუკინისტების ნაწილი კი ძველ ადგილას კვლავ ვაჭრობდა ძეგლებს. ბუკინისტი ავთო ჩხაიძე დედაენის ბაღში მივიდა, თუმცა ადგილი არ მოეწონა და კვლავ ძველ ადგილას დაბრუნება არჩია. ეს გამართულ აქციაზე, რომელიც სტუდენტების მიერ იყო ორგანიზებული, ბუკინისტური წიგნები ბუკინისტების მსგავსად სიმბოლურ გასად იმიტებოდა. ჩემი მოსვლის მიზეზი არის მხარი დაუჭირო ამ გადასარევ აქციას, რომელიც ახალგაზრდა მომული ფიქრის და ფიქრობ ძალიან საინტერესო, ძალიან ორიგინალური და ძალიან კარგი. ვუჭერ მხარს იმ იდეას, რომ წიგნების ქუჩიდან გატანა დღევანდელ დღეს, როდესაც მართლა წიგნის მაღაზიის რაოდენობა ქალაქში ძალიან ცოტა არის, მე ვფიქრობ, რომ არ არის ზორი, ვიდრე არ მოხერხდება ის, რომ წიგნის გამყიდველი მოახერხებენ საკუთარი პატარა მაღაზიების გახსნას ყოველი ფეხის ნაბიჯზე, მანამდე წიგნი აუცილებლად უნდა იყოს. წავიკითხოთ რამე ლექსს. ა მართლა გესმის და ვაგვიანწერა შე ჩასახობდე გარდაზმული კაცის და თოკისიონი ფუძე და ჭერი გარდგოს ისოს პუსრობიდეს კაცილს შედის არაბო და შე დილა რას მოხმარდება ისეს თუ იცი ორივე ხელი დაყოლა კბილი მაგრად ჩაწიდე სამხატის სიცილს მაგრად ჩაწიდე ქალაქის კერპლებს და იმედივით ნათალ დინარეს რომელიც ღმერთთან კამათის შემდეგ შეს დასანახან თავსი წინარებს აგ ლაპარაკია მე მგონი იმაზე რამდენად ჩვენ მოვახერხებ შევინარჩუნოთ თუნდაც ქალაქის სისუფთავე იმისგან დამოუკიდებლად რა გაიგებება მიშმეტი სოციალიზმი რომელიც არანაირად არ აბინძურებს ქალაქს რომელიც პირიქით ალბათ დამატებით ტიპის მატებს და ერთი ეს არ არის რაღაცა უბრალოდ რეკვიზიტი რომელიც უნდა იყიდო და დადოს სახლში ხო ეს მეტყველებს შენი ქვეყნის შენი საზოგადოების კულტურის დონეზე ქალაქიანი ცოცხალი და ხელოვნური გადაწყვეტილებებით ქალაქის სიცოცხლე არ უნდა შევზღუდოს და ძალიან ცოცხალია ის რომ ქუჩაში იყიდება ციგნები